ქართულ ფესვიდან აღმოცენებულ ვაჟკაცობაზე დიდი რა არის? ქალი ქალობდეს, კაცი კაცობდეს. ოჯახი ჰქონდეთ ქვეყნის სადარი. კაცს ამშვენებდეს ჩოხა-ჩაქიანი ქუდად ეხუროს ნამუსის ქუდი. ქალს კი ღიმილი, წრფელი, მადლიანი ქმარზე დღე მუდამ შეყვარებული. ცოლი სარკმელთან ელოდებოდეს, როდის შემოდგამს ქმარი ფეხს ზღურბლზედ. ის კი ხელგაშლით ეგებებოდეს ფაქიზად, ნაზად იკრავდეს გულზედ. კოკის ავსება შვინი ლამობდნენ, კაცი სათფურად ანთებდეს კოცონს. სახლში სილაღით დანავარდობდნენ, ქალის ასთუმელს უშლიდეს ბოლოს. მერე კი დედა ბუხართან ჯდომი, გოგოს უქსოვდეს ვარდისფერ კაბას. დღეღამ ოჯახის უღელში მდგომი, სულ არ იმჩნევდეს სახეზე დაღლას. ნემსით მოკემსავს ლაბადას ქმრისას და გამორღვეულ ჩოხის სამასრეს. შეალამაზებს ნაქარგით წინდას და შეასწორებს შარვლის სამაგრებს. შემდეგ დაღლილი დაწვება ფრთხილად, რომ არ დაუფრთხოს ძილი მეუღლეს ის ხომ შრომაში ძალღონეს ცლიდა ხალკი ახლიდან უნდა შეუდგეს. სხვა რაღა არის ოჯახი წმინდა, თუ კაცი არის საყრდენი ძალა. ცოლი კი ბრძნული სიტყვებით ფრთხილად შვილების სულში არ წევდეს საკვანს. დღე სიყვარულში უღამდებოდეთ, დაჟრიამული დაქროდნენ ველზედ, შემდეგ მამიკოს მოასხდებოდნენ შრომით გადაღლილ ნამზეულ მხრებზედ, აშენებდნენ და არ ანგრევდნენ ნამოსახლარებს წინა პართაგან, ხეხილს და ბაღნარს განათავსებდნენ, რომ არ უნახავს თვალთა კაცთაგან. გაღვიძებულს კი მზე გიღიმოდეს, შვილთა ლამაზი თვალბაგით დილას, ზამთრის ყინვაშიც სულ არ გციოდეს, რადგან შენ სახლში უზომოდ თბილა. Bravo! ძალიან მაგარი ლექსი. არაჩვეულებრივი ლექსია. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.